საერთაშორისო ორგანიზაცია ჰექსეფერის ოფისი სამხრეთ კავკასიაში შვეიცარიის მთავრობის მხარდაჭერით 2011 წლიდან ახორციელებს პროექტს მოლი კახეთში. Პროექტი მიზნად ისახავს რეგიონში მეცხოველეობის საბაზრო სისტემის გაუმჯობესებას და ფერმერული მეურნეობების შემოსავლიანობის ზრდას. Პროექტის ერთ-ერთი მიმართულება მესაქონლეობისთვის საკვები ბაზის განვითარებაა, რაც ადგილობრივ ფერმერებში მარცვლეულის მოყვანის თანამედროვე მეთოდოლოგიის დანერგვას გულისხმობს. ჩვენი პროექტი ძირითადად ემსახურება მეცხოველეობის სექტორის განვითარებას. მეცხოველეობის სექტორის განვითარება საკვების გარეშე წარმოუდგენელია. ეს არის სიმინდი, გარეულია კონცენტრატთან. ამით საქონლის შენახვარი ძალიან მარტივი, შედეგი 45%-ით მეტია თვეში, ვიდრე ჩვეულებრივ საკვებზე. სიმინდი ძირითადი საკვები კულტურაა მესაქონლეობისა და მეღორეობისთვის. საფუროჟე სიმინდი კახეთის ყველა მუნიციპალიტეტში ითესება, თუმცა ტრადიციული ტექნოლოგიით მიღებული მოსავალი 1 ჰექტარზე 1-2 ტონას არ აღემატება. გლეხს მოსავალი მოყავს ტრადიციული მეთოდებით. დღევანდელ რეალობაში კიდევ ტრადიციულ მეთოდს არ მოაქვს ის მოსავალი, რაც გლეხს ჭირდება რეალურად, იმიტომ რომ იხარჯება დებს თანხებს, მაგრამ მოსავალი ჰექტარზე 1-2 ტონას არ აღემატება. ძირი მოსავალი ფერმერის შემოსავლებსაც ამცირებს და მესაქონლეობის განვითარებასაც ხელს უშლის. ადგილობრივი ჯიშია დათესვით ტრაქტორით დავთესე. მორწყვით სამჯერ და სასუქები შეტანილი მაქვს. ალბათ 1-2 ტონა გექტარზე რა. მეტი ალბათ არ მო. ეს არის ქართული სიმინდი. ამ ქართულ სიმინდს, რა ვიცი, ჩვენი წარმოდგენით ესე გვაქვს, რომ უკეთესად ჭამს ქათამით, საქონელით საერთოდ. იაფი გვიჭდება. ვიდრე ის ამერიკული თესლი. ის ახეს 350 ლარამდე მე მგონი, რაც უნდა გექტარზე დაითესოს და ეს კიდე ჩვენ თვითონა გვაქვს ეს თესლი. ჩვენ 1-2 ტონაზე მეტი არასოდეს არ აგვიღია გექტარზე. სიმინდი არის ეს ჰიბრიდული სიმინდი აბსოლუტურად უსაფრთხო, როგორც ყოველთა ისე ადამიანთა კვების შემთხვევაში. განსხვავება არის ის, რომ ეს გამოირჩევა უფრო მაღალმოსავლიანობით. საერთაშორისო ორგანიზაცია ჰექსეფერის, კომპანია კარტლისის, შპს მექანიზატორის და ადგილობრივი ფერმერების ერთობლივი ძალისხმევით კახეთის 4 მუნიციპალიტეტში ჰიბრიდული სიმინდის სადემონსტრაციო ნაკვეთები მოეწყო. ნაკვეთები შერჩეული იქნა იმგვარად, რომ ბუნებრივი კატასტროფების გავლენა მოსავალზე მაქსიმალურად გამრიცხულიყო. სტანდარტულ შემთხვევაში კი გვალვის, ქარის ან ცეტვის რისკებისგან თავის დაცვა ფერმერს სახელმწიფო ან კერძო აგროდაზნობით შეუძლია. სადემონსტრაციო ნაკვეთებზე პიონერის ფირმის ჰიბრიდული სიმინდი დაითესა და ნიადაგის ყველა აგრომოთხოვნების შესაბამისად დამუშავდა. ეს არის 1 ჰექტარი და ველოდებით 8-დან 10 ტონამდე მარცვალს, აი, მარცვალი რამში სხვა. მიწებდნენ რეკომენდაციებს. თესვის დროს რა უნდა შემეტანა, რომ კომბინირებული საკვები, შემდეგ პირველი კულტივაციის დროს რა რაოდენობის და რომელი, შემდეგ მეორე კულტივაციის დროს. ახლა 6-7 ტონა მარცვალს ველოდებით 1 ჰექტარზე. ტრადიციული ქართული სიმინდი, ქართული ჯიშის სიმინდი 4 ტონაზე მეც ჰექტარი მარცვალს ვერ ვიღებთ 4 ტონაზე მეც და ჩვენი თითქმის ხარჯი არ არის ძალიან განსხვავებული. სადემონსტრაციო ნაკვეთებზე ყველა აგროსამუშაო მოსავლის აღების ჩათვლით შპს მექანიზატორის აგროტექნიკით განხორციელდა. ფერმერს კი აგროვადების ყველა ეტაპზე კონსულტაციებს კარტლისის აგრონომები უწევდნენ. ყველაფერი იწყება ნიადაგის ანალიზიდან, იმიტომ რომ ნიადაგის ანალიზი ჩვენ უკვე ვიცით რა პოტენციალი გააჩნია კონკრეტულ ნიადაგს. შემდეგ ანალიზზე დაყრდნობით უკვე ჩვენ ვიცით რამდენი მინერალური სასუქი უნდა შევიტანოთ. საშემოდგომო ხნა ნოემბერში არის გაცილებით უფრო ეფექტური, ვინაიდან დაახლოებით 20%-ით უმატებს მოსავლიანობას. გაუცილებელი არის, რა თქმა უნდა, ხარისხიანი სათესლე მასალა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის თესვა. რამდენადაც ხარისხიანად შესრულდება თესვის პროცესი და რამდენადაც ზუსტად დაითესება მარცვლების ის რაოდენობა, რაც 1 ჰექტარზე არის გათვალისწინებული. ტრადიციული მეთოდით ადგილობრივი ჯიშის სიმინდის მოყვანა 1 ჰექტარზე საშუალოდ 700 ლარამდე ჯდება, ხოლო მიღებული მოსავლის რეალიზაციიდან დარჩენილი მოგება 550 ლარს არ აღემატება. მართალია, ჰიბრიდული სიმინდის მოყვანა თესლის მაღალი ფასის და ჩასატარებელი აგროსამუშაოების გამო 1 ჰექტარზე 2000 ლარამდე ადის, მაგრამ უხვი მოსავლის გამო რეალიზაციიდან დარჩენილი მოგებაც 4-ჯერ იზრდება 2000 ლარამდე. განსხვავება აქ არის ფაში თესლის ღირებულება პლუს თესვის დროს სასუქის შეტანა და გამოკვება ორჯერადი კულტივაციასთან ერთად.
ყველა ამ ოპერაციას ეს კალკულაცია გაკეთებული არის ჰიბრიდული სიმინდის შემთხვევაში შიპოს მექანიზატორის მიერ შესრულებული სამუშაოები მათი ღირებულებიდან გამომდინარე. ინტენსიური ტექნოლოგიის შემთხვევაში გამოიყენება შედარებით ძვირი, მაგრამ ხარისხიანი სათესლე მასალა. რამდენჯერმე ხდება ნიადაგის და მცენარის ფოთლოვანი გამოყვება სასუქების მეშვეობით. უფრო ინტენსიურად გამოიყენება ჰერბიციდები და აკარიციდები. ეს ყველაფერი კი საბოლოო ჯამში ფერმერის დანახარჯებს ზრდის. დაახლოებით 2ჯერ მეტი მოსავლის მიღება შეუძლია ფერმერს ერთი და იგივე ინვესტიციის პირობებში. თუმცა პოტენციალი, როგორც გინდა მაქსიმალურად მაღალი ინვესტიცია ჩადო, ძველი ჯიშები, ასე ვთქვათ, რომელსაც მოსახლეობა იყენებდა, ვერ მიიღებ იმ მოსავალს, რა მოსავალსაც სიტყვაზე ჰიბრიდის შემთხვევაში მიიღებ. რაც მე ვნახე რა, რომ იქ ახლა 1 ჰექტარზე ვთქვათ, ახლა მიახლოებით არ ვიცი ზუსტად რამდენია, 5-6 ტონა არის რა. რა ვიცი, თქოს მომეწონა. და ახლა მე რა იქნება, არ ვიცი, ახლა ჩემი უგლეს მოეწონება თუ არა. იმ სიმინდის დათესვა არ ვიცი. დანახარჯები რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში უფრო მეტია, მაგრამ ჩვენ ერთ რამეში დავწმუნდით. უნდა დავხარჯოთ მეტი, რომ მივიღოთ მეტი. მე მაქვს კიდე 6 ჰექტარი ფართობი. და ეს იყო საცდელი ნაკვეთი, ვისწავლე, მასწავლეს და ამ გამოცდილებით მე ვაპირებ, რომ სიმინდის მოყვანა დავიწყო. ჰიბრიდული სიმინდის მოყვანის შემთხვევაში აუცილებელია ფერმერმა მკაცრად დაიცვას აგროვადები და ჩასატარებელი სამუშაოების თანმიმდევრობა. ნიადაგის ანალიზი, საშემოდგომო ხნა და გაფხვიერება. მაღალი ხარისხის სათესლე მასალის და ნიადაგის საკვების შერჩევა კონსულტანტის დახმარებით. ანალიზებიდან გამომდინარე, ნიადაგში დამატებით სასუქის შეტანა სულ მცირე 2ჯერ და ჰერბიციდით სარეველებისგან გასუფთავება. ყველა ეტაპზე კი სამუშაოები გამოცდილი აგრონომის კონსულტაციებით უნდა განხორციელდეს. ჩამოთვლილი პროცედურები ერთეულ ჰექტარზე ჰიბრიდული სიმინდის თვითღირებულებას აძვირებს, თუმცა მათი დაცვა წლის ბოლოს მაღალი მოსავლის და მაღალი შემოსავლის მიღების გარანტიაა.